გამარჯობა მეგობრებო, გიბრუნდებით ახალ ამპლუაში, ამპლუა ხო არის სწორი. და ერთ დღეს ვწერთ ცნობილ ადამიანებს. პირველი არის თამო ვაშალომიძე, რომელსაც დავადგებით ეხა სახლში ამ დილა ადრიან. აბა როგორია თამო ვაშალომიძის ერთი დღე? აქ არ წერია, მაგრამ როგორც მეზობლები ამბობენ, აქ ცხოვრობს. მერე აქ იქნება ესეთი წარწერა ამ სახლზე, რომ აქ ცხოვრობდა, მოღვაწეობდა და იხდიდა. გამარჯობა, შეიძლება? ვა. ვაიმე. კეთილი იყოს შენი ფეხები. მარტო ფეხები? შემოდი ბიჭებო, შემოდი. რამეს გამიკეთებთ? შენ გამიკეთებ რამეს? ხო, ანუ რას გამიკეთებ? მე თუ შენ? არა, მე ყავას გაგიკეთებ და შენ რამეს გამიკეთებ? ხო, ყავა ვიგულისხმ, კაი, დაჭექი ცუდი არაფერი იფიქრო. ახალი გაღვიძებული ხარ? გავიღვიძე, ცოტა მოვიშპაკლე. ხო. და დაგვხვდით. ესე იგი, ახალგაღვიძებული რო ესეთი ხარ, შენ ახალდაძინებული ვაფშე რა იქნება? მაგას ვერ მოესწრები რომ ვნახო. რატო? მაგრამ დამიჯერე კარგია. ვირის ტვინი ორი ჩაყარე, ხო? აუ მართლა ჯადო რო ქონდეს ეხა რა. რო გადაიქცე საღამოდ ბაყაყად. აა, ეგ გამიკეთე? ოი, ფისო. ეს ვისი ფისოა? ეს ჩემი ფისოა, სისი. სხვადასხვა ფერი აქვს თვალები? ამასაც ჯადო გაუკეთე? ვინ გადააქციე ეს ვინ არის? ო. კატად გადააქციე ვიღაცა, ხო? ეს ჩემი ყოფილი საქონელოა. რა ქვია? რეაგირებს. სოსო? სისი. სისი. აი არ დაევასე, ცუდი აურა გაქვს. რას დავევასები შენი ყოფილი თუ არა? ესე ეს მაგიდა ძალიან კაი მაგიდა. მყარია. ძალიან. ეს რა არის? შენთვის მოვიტანე. ჩემთვის მოიტანე? ორი როა? ხო არ ჩამოვჯდეთ? მიდი ჩამოჯდეთ. შენი დღე რითი გრძელდება? მივდივარ სავარჯიშოდ. აა, სავარჯიშოდ. აბა რა? აბა ასეთი ფორმები რომ აქვს. სავარჯიშოდ თუ უნდა გამოიცვალო? აი ასე მივდივარ დარბაზში. არა მგონია ეხა მაწვიები. მოდი, მოდი ბიჭო, რა საძინებელია პროსტო. ფუმფულა. ხო. შეიძლება წამოგორდე? არ მიყურე მაქედან. ეს კარადა, ხო? არიან? არა. კიდე კარადის იქით კიდე კარადა მაქვს რაღაც დაფარული. როგორ იღება? მე შევეტევი? მოდი აბა ცადე. აბა ჩვენ ხა დაგტოვოთ თუ ხო. თუ გინდა ჩემ ოპერატორს დაგიტოვებ, არა, არ მინდა მადლობა. არა, ხო? არანაირად. გადი, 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 გადი. დოთ. წამოდი ბიჭო, ნუ დაშტერდე. ისე რა ზომაა? ორნახევარი, სამი, ესე. თამაშობს ხო ორნახევრიდან სამი. აუჩქარებ ცოტას რა? არა. ასე უფრო კარგად. ცოტა აუჩქარე რა. არ მინდა რა, არ მინდა გახდო მშვენიერი ფიგურა მაქვს. ვაიმე, ეხა გახდება ისა რა. ხო, ეხა გავხდები, მე დავითნე. იცი ამის აწყობა? რათ უნდა ამას აწყობა? დაიჭირე. ესევე პირდაპირ? არა, პირდაპირ ასე არა. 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 კაი. ესე იგი, რამდენი კილოიანია? მძიმეა. აი, ეს ხუთებია, ხო? შენც რო ივარჯიშო არ გინდა? ვარჯიშობ მე კაცო, თვალებს ვავარჯიშებ. თქვენ უყურებთ ახალ ქართულ პროექტს გადაიღე და გადაეცი ანათემას და ჩვენი პირველი სტუმარია ოპა, ბოდიში ხელი შეგიშალეთ ხო? ნაღდი არის თუ ხელოვნურია? რა? ანუ ხინკალზე გეკითხები. ეს ჩავყაროთ ბოლოს? გასდის ხინკალს. ეს რამდენ ნაოჭიანი არის? არ ვიცი, არ დამithვლე. თუ გინდა დაითვალე, ოღონდ აქედან დაიწყე დათვლა. აქედან რომ მოვაკბიჩო და გავაცივო შეიძლება? შეიძლება. ცხელია. წავედი მე ხა წყალს დავადგავ. და გელოდები. არ გინდა მომწმინდო? დაგიჭერდა. რას დამიჭერ? მიკროფონს? გუდაურში მაქვს ძალიან ისეთ განსხვავებული ფოტოსესია. ეს კაბა და მე ვიცი რომ კიდე რაღაც კი ხო, ისიც სიურპრიზი იყოს. მკერდისთვის ორი ცალი ჯაჭვი გვინდა, რო არ მოგისრიალდეს. არ მომისრიალდება, შენ არ მოგისრიალდეს სხვა რაღაც თორე, მე არ მომისრიალდება არაფერი ფრთხილად კაი, იყავი. მაშინ წავედი. წავედი. მზადა ვარ. ცხენი დავინახე წეღან. მოგეწონა? ცხენი? ხო. კი, გაკეთდება ფოტოშოპში. ახლა ძალიან ლამაზი კადრია. ძალიან, ძალიან. Follow me. ორთქლი ազდის ცხენს. ოფლიო გაუ. ოფლიო. აა, მე მეგონა აბანოდან იყო ახალი გამოს. არა, აბანოდან არა. ოპ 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 ოპ. ბოდიში ის ხელი მაქვს იქ რა ქვია. მგონი წითელზე ალერგია აქვთ, ხო თუ ეს ღორია? დედოფლებიდან რო ვინ გევასება? ვიქტორია მევასება. ეკატერინე? არა, აბა შენ გევასება, თორემ მე ეკატერინე არ მევასებოდა. რატო? რა ვიცი, რატო არ ეკატერინეს ის ვინ ევასებოდა, ხო არ იცი? ცხენი. მართლა? ხო. ვა, ე, მაგარი შუტკა გამოგივიდა. ძალიან, ძალიან. ცხენის პატრონი უფრო მაგრა პოზირებს, ვიდრე ეს კაცი იყო ადრე ფოტომოდელი. ვიქტორია სექიურიტიში იყო. აუ ცხენი მგონი არ უნდა გადახტეს და ცოტა რომ გავაყენოთ ისე რომ კომფორტულად იყოს შეიძლება? აი ოდნავ შეტრიალდეს, აი უკანა ფეხი ნახე ძვრება თუ რაღაც კი. აი ესე იყოს. ვსო, მიდი დადექი. ძვრება. კამერაში კიდე ვერ ვაფიქსირებთ ერთ რაღაცას რა. ცხენის სუნს. არ ვიცი როგორ გადმოგცეთ. მაგრამ ძალიან დანძრეული გვაქვს. გიждები ცხენის სუნიან გოგოებზე. გინდა ანტიფრიზი დაგალევინო. მიტანე. ეს არის სოციალური პროექტი. აი სიცივეში ხო გიპატარავდება რა და ხალხს რო არ დაუპატარავდეს. შენ პატარა გაქვს. თამო მე თოვლის ბაბუას გავაკეთებ მანამდე, კაი? მიდი, ავიწყე. სტაფილო რამხელა გაუკეთო. შენ ეხა იმდენს იზავ, რომ ძვრიანი ტანგების ჩაცმა მოგიწევს საღამოს. გაგაცნობთ გუდაურის ამინდის პროგნოზს. მოსალოდნელია ცვალებადი მოღრუბლულობა, მცირე ქარბუქი, ნამქერი და კოკისპირული ნძრევა.